გამარჯობათ, ბატონო თავმჯდომარე, ძვირფასო კოლეგებო, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატო, მინისტრობის კანდიდატებო. გარემოს დაცვასა და ეკოლოგიასთან დაკავშირებული პრობლემები განსაკუთრებით დიდი გამოწვევაა თანამედროვე მსოფლიოსთვის. დიდი თუ პატარა განვითარებადი თუ განვითარებული ქვეყნებისთვის, მათ შორის საქართველოსთვის. მსოფლიო ამიმართულებით გაერთიანდა და ხელი მოაწერა ეგრეთ წოდებულ პარიზის შეთანხმებას. საქართველოს მთავრობა ერთ-ერთი მათგანია, რომელმაც ხელი მოაწერა ამ ხელშეკრულებას. შემდეგი ნაბიჯი პარლამენტის გადასადგმელია და საჭიროა პარიზის ხელშეკრულების დროული რატიფიკაცია. საქართველოში გარემოს დაცვის კუთხით განსაკუთრებულად საყურადღებო და სამწუხაროდ არასახარბიელო მდგომარეობა გვაქვს. 2005-6 წლებში მიღებულმა საკანონმდებლო ცვლილებებმა შედეგად მთლიანად უგულებელ ხო გარემოს და ზემოქმედების შეფასების არსებობის სავალდებულო ხასიათი. გაუქმებული იქნა ტეგდათვალიერება იმის მაგვრად, რომ ეს დახვეწილი იყო. ეგრეთ წოდებული გედეი გარემოს დაცვის ინსპექცია მთლიანად იქნა გაუქმებული. მსგავსმა დაუფიქრებელმა ნაბიჯებმა მიგვიყვანა დღეს იმ გარემოებამდე, რომ სახელმწიფომ გაასმაგებული მონდომებით უნდა იზრუნოს მდგომარეობის გამოსწორებაზე. თუმცა აქვე დავწერ, რომ ამ საკითხის ერთდღეში გამოსწორება ძალიან რთულია. საჭიროა თანმიმდევრული სამოქმედო გეგმა, რომლის შემუშავებასა და იმპლემენტაციაში უნდა ჩაერთოს არა მხოლოდ საქართველოს მთავრობა და პარლამენტი, არამედ თითოეული ჩვენთაგანი. ეს ჩვენი ვალდებულებაა. ახლახან წავიკითხე და საინტერესო ამონარი შემოგთავაზებთ. თუ ჩაუღრმავდებით მეცნიერებას, თუ რა ხდება დღეს გარემოს დაბინძურების კუთხით მსოფლიოში, ადამიანი პესიმისტი გახდება. თუმცა საკმარისია შეხვდე იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ გარემოს დაცვით მიმართულებით მდგომარეობის გამოსწორებისათვის და კვლავ ოპტიმისტი გახდები. ზუსტად ეს მდგომარეობა გვაქვს ჩვენ დღეს საქართველოში. ჩვენ მოვისმინეთ მთავრობის გეგმები. პირველი ნაბიჯები უკვე გადადგმულია და დაანონსდა შემდეგი ნაბიჯები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია. ეს ეხება გრძელვადიანი გარემოს დაცვითი პოლიტიკის ფორმირებას და მოიცავს შემდეგ ძირითად მიმართულებებს: ბუნების დაცვა, ჰაერის ხარისხი, წყლის მართვა, წყლის ხარისხი და წყლის რესურსების მართვა, გარემოს დაცვითი მართველობა, ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვა, მიწისა და წიაღისეულის რესურსების მართვა, სამრეწველო დაბინძურება და სამრეწველო საფრთხეები, კლიმატის ცვლილებაზე რეაგირება, გარემოს ზემოქმედების შეფასება და რეგულირება, გარემოს დაცვითი განათლება, დაცული ტერიტორიების მართვა და, რაც ძალიან მთავარია, საერთაშორისო ურთიერთობების გაღრმავება ამ მიმართულებით. ჩვენი საპარლამენტო გუნდი მზად არის მთავრობასთან, არასამთავრობო და დონორ ორგანიზაციებთან ერთად და საქართველოს თითოეულ მოქალაქესთან თანამშრომლობით აქტიურად ჩაერთოს გარემოს დაცვითი პოლიტიკის განსაზღვრაში და განახორციელოს პარლამენტისთვის მინიჭებული როგორც კანონშემოქმედებითი, აგრეთვე მოქმედი საკანონმდებლო ბაზის შესრულებაზე აქტიური მონიტორინგის ფუნქცია. ჩვენ არ ვაპირებთ პრობლემების გადაჭრაზე რეაგირება გქონდეს მხოლოდ ოთახებიდან, არამედ პირადად ვიყოთ ჩართულები ასეთ გამოწვევებთან ბრძოლაში, იქნება ეს ველად, თაში, სოფლად, ქალაქში თუ სხვა ადგილებში. ჩვენ ვიქნებით ძალიან მკაცრები ყველა იმ ადამიანის თუ ორგანიზმოს დაცვით სტანდარტებს. ჩვენი საპარლამენტო გუნდი აქტიურად იმუშავებს ბუნებრივი რესურსების განვითარების პოლიტიკის შემუშავებაზე, რათა საქართველო კიდე უფრო მიმზიდველი გახდეს საერთაშორისო საინვესტიციო ჯგუფებისთვის და კომპანიებისათვის, რაც პირველ რიგში სამუშაო ადგილების შექმნას შეუწყობს ხელს და საქართველოს ეკონომიკის ზრდაში კიდე უფრო დიდწილ შეიტანს. და განმეორდები, ყველაფერი ეს უნდა განხორციელდეს მაღალი გარემოს დაცვითი სტანდარტების შესაბამისად იმ საერთაშორისო პრაქტიკის კვალდაკვალ, რომელიც აღიარებულია მსოფლიოში და რა თქმა უნდა საქართველოს მიერ ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების პარალელურად. რამდენი კანონიც არ უნდა დავწეროთ ჩვენ და ვაკონტროლოთ ამ კანონებისადმი მორჩილება, ყველამ ვიცით, რომ ბუნებას გააჩნია თავისი წესები და თავისი კანონები და ისინი ძალიან მარტივი. არ დააბინძურო გარემო, არ მოწამლო წყალი, არ დააბინძურო ჰაერი, ხელი შეუშველოთ უკანონო ნადირობას თუ უკანონო თევზჭერას. უბრალოდ გავუფრთხილდეთ იმ ბუნებას და გარემოს, რომელშიც ცხოვრობთ ჩვენ, ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები. ჩვენ ძალიან საინტერესო და დატვირთული სამუშაო გრაფიკით გავაგრძელებთ საქმიანობას და მჯერა ამ კუთხით მჭიდროდ ვითანამშრომლებთ მთავრობასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, კერძო სექტორთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ყველა დაინტერესებულ მხარესთან, ვისაც სურს ხვალინდელი დღე იყოს დაცული და ჯანმრთელი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და წარმატებას გისურვებთ.